შეგეძლებათ ევროპაში თავისუფლად იმოგზაუროთ. აუცილებლად უნდა გავხდეთ ნატოს-ევრი ქვეყანა, აუცილებლად უნდა და შევიდეთ ევროკავშირის-ევრი ქვეყანას გავხდეთ. ევროპა ეს არის კანონის უზენაესობა, კეთილდღეობა, ეს არის ძლიერი ეკონომიკა და ეს არის გზა საქართველოს ერთიანობისკენ. დღეს არის ნამდვილად უმნიშვნელოვანესი დღე ჩვენი ქვეყნისთვის, ნამდვილად ისტორიული დღე ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი თითოეული მოქალაქისთვის. ჩვენ გადავდგით ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი ევროინტეგრაციის მიმართულებით. ეს არის ჩვენი გუნდის დამსახურება, ეს არის პრემიერ-მინისტრის დამსახურება. განსაკუთრებულად მივესალმებით ჩვენ საპატიო სტუმარს, საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილეს ბატონ როდს. აირჩიეს ქართულმა ხალხმა რა ურჩევნია უვიზო მიმოსვლა თუ შევინარჩუნოთ საქართველო. და დღეს ჩვენ ხომ თანამედროვეთა და ასევე მრავალი თაობის ჩვენი წინაპრების ოცნება ავიხდინეთ. ამ ისტორიული გადაწყვეტილებით ქვეყნის განვითარების ახალი ეტაპი იწყება. ჩვენი მოქალაქეები შეძლებენ ევროკავშირში 9 წლის განმავლობაში 90 დღის მანძილზე უვიზოდ შესვლას. ევროკავშირის ნებისმიერ ქვეყანაში შეგეძლებათ ევროპაში თავისუფლად იმოგზაუროთ. ყოველგვარი ბარიერების გარეშე, თქვენს ოჯახთან ერთად, როგორც ტურისტი, დაგეგმოთ საქმიანი ვიზიტი, ეწვიოთ მეგობრებს, ნათესავებს, ჩაერთოთ საზაფხულო სკოლებში. მონაწილეობა მიიღოთ კონფერენციებსა თუ გამოფენებში და ასე შემდეგ. ევროპას და საქართველოს შორის შთამბეჭდავი თანამშრომლობის ამ მაგალითის უკან დგას, რა თქმა უნდა, მრავალი ადამიანის ძალისხმევა, მათი თავდაუზოგავი შრომა. ჩვენი ქვეყნის ყველა საჯარო სტრუქტურის პროფესიონალიზმი. ასევე, რა თქმა უნდა, უდიდესი მხარდაჭერა, რომელსაც ევროპელი პარტნიორებისგან, ევროკავშირისგან წლების განმავლობაში ვიღებთ. ევროპა ეს არის არაუბრალოდ რაციონალური, ასე ვთქვათ, არჩევანი, არამედ ეს ხო ჩვენი ისტორიული სახლია. ამ სიტყვაში ევროპა განსახიერებულია ყველაფერი, რისკენაც ჩვენიერი მიისწრაფის. ეს არის თითოეული მოქალაქის თავისუფლება, კანონის უზენაესობა, კეთილდღეობა, ეს არის ძლიერი ეკონომიკა და თანასწორობა ადამიანთა შორის. ეს არის მშვიდობა და ნათელი მომავალი ჩვენი შვილებისთვის. განვითარების პირობები ყველასთვის. და რაც მთავარი, ეს არის ჩვენი უნიკალურობის, თვითმყოფადობის სრულად რეალიზების ახალი სივრცე. და ეს არის გზა საქართველოს ერთიანობისკენ. მხოლოდ თანამედროვე ევროპული ქვეყნის შენებით გავხდით ჩვენს ქვეყანას მიმზიდველს. ჩვენი აფხაზი და უსიძმებისთვის. დღევანდელი დღე ვინდა თქვენ კარგად იცით არის გაგრძელების დასაწყისი. დღევანდელი დღე რომ არ დამდგარიყო, არ იქნებოდა ის მომავალი წარმატებები, რაც ერთად კიდევ უნდა მივახციოთ. ჩვენი დაბადების მოწმობები და პასპორტები არის ის დოკუმენტები, რითაც ჩვენ გვეძლევა უფლება სულ რამდენიმე თვეში ვიმოგზაუროთ უვიზოთ ევროკავშირის ქვეყნებში. აუცილებლად უნდა გავხდეთ ნატოს-ევრი ქვეყანა, აუცილებლად უნდა მოახერხოთ და შევიდეთ ევროკავშირის-ევრი ქვეყანას გავხდეთ. ამას დრო ჭირდება. ჩვენ მოთმინებით უნდა გავაგრძელოთ და გავამაგროთ და გავაღრმავოთ დემოკრატიული ინსტიტუტები, ავაყვალოთ ჩვენი ეკონომიკა და დაველოდოთ სწორ დროს, როდესაც რუსეთიც გააცნობიერებს, ჩვენი პარტნიორი ქვეყნებიც შეძლებენ და დაინახავენ, რომ დროა, რომ საქართველო გახდეს წევრი ნატოს თუ ევროკავშირის და ჩვენ მოთმინებით ამას ყველაფერს უნდა დაველოდოთ. ეს არის ჩვენი გუნდის დამსახურება, ეს არის პრემიერ-მინისტრის დამსახურება, მისი ბოლო ვიზიტი მინდა განსაკუთრებით გამოვყო. გინდა ევროინტეგრაციის პროცესით გვაშანტაჟონ, გინდა პირადად გვაშანტაჟონ, საქართველოს ინტერესები არ დაითმობა. ჯერ იყო კანდიდატის სტატუსით გვაშანტაჟებდნენ, შემდეგ მოლაპარაკებების გახსნა არ გახსნა, ახლა ვიზა ლიბერალიზაცია და ასოცირების შეთანხმება. ისინი დამარცხდნენ არჩევნებში, მე მხედველობაში მაქვს ევროპელი გაზულუქებული, კორუმპირებული ბიუროკრატები, ყველაზე არ მაქვს საუბარი. ისინი დამარცხდნენ საქართველოში, ქართულმა ხალხმა უთხრა მათ არა და რა თქმა უნდა ეს აგიჟებთ მათ. დღეს არის ნამდვილად უმნიშვნელოვანესი დღე ჩვენი ქვეყნისთვის, ნამდვილად ისტორიული დღე ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი თითოეული მოქალაქისთვის. ჩვენ გადავდგით ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი ევროინტეგრაციის მიმართულებით, მივიღეთ ვიზა ლიბერალიზაციაზე საბოლოო თანხმობა ევროპული პარლამენტისგან. ეს არის რა თქმა უნდა ჩვენი თითოეული მოქალაქის დამსახურება იმისა, თუ რა ასე ვთქვათ დამოკიდებულება აქვს ჩვენს მოქალაქეებს ევროპული ინტეგრაციის მიმართ. ეს არის დამსახურება ძალიან დიდი მხარდაჭერის ევროპული იდეის მიმართ, რომელიც არის ჩვენ საზოგადოებაში. მინდა მადლობა გადავუხადო, რა თქმა უნდა, ევროპულ პარლამენტს მხარდაჭერისთვის, გამოცხადებული ნდობისთვის. ეს არის ჩვენთვის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა. ეს არის ისტორიული მომენტი და ისტორიული დღე, რომლისთვისაც ძალიან ბევრი იმუშავა
თითოეულმა საჯარო მოხელემ ვის ჩართული იყო ამ რეფორმების განხორციელებაში, მნიშვნელოვანია რომ ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმა საქართველოს მიიღო და წარმატებით განახორციელა ჩვენი ხელისუფლების პირობებში და მე კიდევ ერთხელ მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერით და თითოეულ საჯარო მოხელეს უთხრა მადლობა, ასევე მადლობა უთხრა ჩვენს უცხოელ მეგობრებს, პარტნიორებს და მოკავშირეებს, რომელთაგანაც საქართველოს ძალიან დიდი მხარდაჭერა ჰქონდა და აქვს კიდეც. ვინც ამბობს, რომ საქართველოს და ევროკავშირის დაახლოება დაიწყო წინა ხელისუფლების დროს, ის ადამიანი უბრალოდ არ არის ჩახედული პროცესში, ეს ყველაფერი დაიწყო გაცილებით ადრე 300 წლის წინ, როდესაც სულხან საბა ორბელიანი ევროპაში გაემგზავრა და პირველად მაშინ სადა ევროკავშირისგან მიიღო ევროპისგან მიიღო მხარდაჭერა და დღეს უკვე ის ევროპა აღარ არის, დღეს არის ევროკავშირი, მაგრამ მნიშვნელოვანია რომ სწორედ ჩვენს თაობას და ჩვენს ხელისუფლებას ერგო-წილად ამ მისიის წარმატებით შესრულება. მნიშვნელოვანია რომ ძალიან ფრთხილად და პასუხისმგებლობით მოვეკიდოთ იმ დიდ მხარდაჭერას, რაც ევროკავშირმა საქართველოს გამოუცხადა. საქართველოს მოსახლეობას ულოცა ისტორიულ დღეს ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლის ძალაში შესვლას. იმეც გამოთქვამ, რომ ასეთივე შემართებით განვაგრძობთ ცვლას ევროკავშირში სრული ინტეგრაციისკენ. ყველამ ერთად უნდა გავაცნობიეროთ, რომ ევროკავშირთან დაახლოება უზრუნველყოფს არა მარტო ჩვენი, არამედ მომავალი თაობების თავისუფლებას. საგულისხმოა, რომ ევროკავშირი აღნიშნავს დაფუძნების 60 წლის თავს, მშვიდობის, სტაბილურობის და კეთილდღეობის შენებლობის 60 წელს. სწორედ ეს წარმოადგენს ჩვენი ქვეყნის ოცნებას და მისწრაფებას. მეტი ძალისხმევით ვიზრუნოთ თანამედროვე ევროპის დემოკრატიული ღირებულებების გამტკიცებისთვის და წავახალისოთ ადამიანების ჯანმრთელი ცხოვრების წესი, ჯანსაღი გარემო, შრომის ღირსეული პირობები და ცოდნაზე დაფუძნებული ეკონომიკა. განსაკუთრებულად მივესალმებით ჩვენ საბატიო სტუმარს, საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილეს ბატონ როც მისი ჩამოსვლა, მისი სტუმრობა არის კიდევ ერთხელ გამოვლინება და დადასტურება ჩვენი მხარდაჭერის. 90-იან წლებში ჩვენ ძალიან რთული პერიოდი გამოვიარეთ და ჩვენ ყველას გვახსოვს ის თუ როგორ დაუდგა მაშინ გვერდით ჩვენს ქვეყანას გერმანია. გერმანია იყო ის ქვეყანა, რომელმაც ყველაზე აქტიური მხარდაჭერა გამოხატა საქართველოს მიმართ და ამას ქართული ხალხი ძალიან აფასებს. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო ჩვენი გერმანელი მეგობრების მხარდაჭერა აკადემიურ სფეროში. და ჩვენ მოხარული ვართ, რომ საქართველოს პარლამენტში გვყავს არაერთი დეპუტატი, რომელიც ზუსტად ასე ვთქვათ ამ პროგრამების შედეგად დაეუფლა განათლებას, გაიღრმავა განათლება გერმანიაში, ისინი თავისუფლად საუბრობენ გერმანულად და ეს იძლევა ძალიან კარგ საფუძველს იმისათვის, რომ ჩვენ კიდევ უფრო გავაღრმავოთ ჩვენი ურთიერთობები, ჩვენი კავშირი და ჩვენი მეგობრობა გერმანიასთან. ეს ერთ-ერთი მათგანი ვარ, 3 წლის განმავლობაში ჰქონდა საშუალება, რომ გერმანიაში მიმეღო განათლება, გამეხვევებინა განათლება, გავსნობოდი უფრო ახლოს გერმანიას და გერმანიდან წამოვიყე მე ჩემი მეგობრები, ჩემი გერმანელი მეგობრები ძალიან დიდი სითბო და სიყვარული გერმანიის მიმართ და დარწმუნებული ვარ, ზუსტად იგივე განცდა აქვს თითოეულ იმ ქართველს, რომელსაც ჰქონდა გერმანიაში ცხოვრების განათლების მიღების საშუალება და ამის ბედნიერება. და ბატონოც მინდა გადავხადო უღრმესი მადლობა საქართველოს სტუმრობისთვის და ჩვენი ქვეყნის მხარდაჭერისთვის. გერმანიის სახელმწიფო არ ითვალისწინებს ქართული ხალხის მოთხოვნას, ქართულ სამართალს და იმ ელემენტარულ პარტნიორულ ურთიერთობას, რომ ჩვენს ქვეყანაში ასეთი უმძიმესი დამნაშავეები არ გადაადგილდებოდნენ თავისუფლად გერმანიაში. ამიტომ, როდესაც ადამიანის უფლებების დამრღვევებზე ვსაუბრობთ, სამწუხაროდ გერმანია ამ კონკრეტულ შემთხვევაში ზურაბადეიშვილის თავშესაფრის ქვეყანა გახდა. ჩვენ თავიდანვე განვაცხადეთ, რომ ვიზა ლიბერალიზაცია ჩვენთვის იყო როგორც პრივილეგია, ასევე პასუხისმგებლობა და ჩვენ სრულად ვაცნობიერებთ, რა თქმა უნდა, ამ პასუხისმგებლობას და ხელისუფლება იმოქმედებს ამ პასუხისმგებლობის შესაბამისად. ყველა ზომა უნდა იყოს მიღებული იმისათვის, რომ ჩვენ თავიდან ავიცილოთ გართულებები და პრობლემები ამ კუთხით. შესაბამისად, საჭირო თუ გახდება მათ შორის პარლამენტის ჩარევა, მათ შორის კანონმდებლობის დახვეწა, ჩვენ ამაზე აუცილებლად ძალიან აქტიურად ვიმუშავებთ მთავრობასთან ერთად.
რუსეთი რჩება აგრესიულ ძალად საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში. საქართველოს მოქალაქის არჩილ ტატუნაშვილის გარდაცვალება ცხინვალის ციხეში იყო კიდევ ერთი დემონსტრირება იმისა, რომ ოკუპირებულ რეგიონებში არსებული ვითარება არ არის გაყინული კონფლიქტი. არამედ ამ ვითარებას მშვიდობიანი მოქალაქეებისთვის სიკვდილი და ადამიანის უფლებების ხელყოფა მოაქვს. ვიცით, რომ ჩვენი უკრაინელი და მოლდოველი მეგობრებიც იმავე პრობლემების წინაშე დგანან. პრაგმატული პოლიტიკა რუსეთთან არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ წითელი ხაზები არ გვაქვს. ჩვენ გვაქვს ძალიან მყარი წითელი ხაზები რუსეთის ფედერაციასთან ურთიერთობაში. პირველი ეს არის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა და ეს წითელი ხაზი არასოდეს იქნება გადაკვეთილი ქართველი ხალხის მხრიდან. მეორე საკითხი კი არის ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაცია. ეს არის მკაფიო პრიორიტეტები ჩვენთვის და ჩვენ მოქმედებთ მათ შესაბამისად. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის ხარდაჭერა საფრანგეთის საქართველოსთვის ვიზების ლიბერალიზაცია ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ რომ ეს არ დავკარგოთ უვიზო მიმოსვლა ევროპასთან თანამშრომლობთ რა მიმართულებით მიგრაციის მიმართულება რაც არის თქვათ მნიშვნელოვანი ასევე ორგანიზებული დანაშაული რაც აწუხებს თქვათ დღეს თქვათ საფრანგეთის მიმართულებით ბატონი მინისტრი ბრძანდებოდა საქართველოში შეხვდა ყოფილ შინაგან საქმეთა მინისტრ დღევანდელ უკვე პრემიერ-მინისტრს ძალზედ იმედგამაცრუებელი სურათია საფრანგეთის ელჩი ნაც აქტივისტების ფონზე და უფრო მეტიც მათი დამფინანსებლის სახით რო გვევლინება საფრანგეთის საელჩო ალბათ ვფიქრობ რომ ძალიან ბევრზე უნდა დაფიქრდნენ ასევე ვფიქრობ რომ როგორც საფრანგეთის სახელმწიფოს წარმომადგენელს რომელიც ახლა საქართველოშია და მას მინიმუმ ვალდებულება აქვს რომ ქართულ ხალხს პატივისცეს ამგვარი ქმედებებით ის ყველაზე დიდ უპატივცემლობას გამოხატავს როგორც ქართული ხალხის, ასევე ქართული სახელმწიფოს წინაშე. უმუშევრობა, რომელიც არის საქართველოს დღეს ძირითადი პრობლემა, ამდენი ჩვენი თანამოქალაქე საშუალებზეა გადაკარგული და ნაცებს ვადანაშაულებდით პრინციპში. ისინი დღეს ამას ჩვენგან ითხოვენ, მაგრამ რეალობა ესაა. ელემენტარული ეკონომიკა ვისაც ესმის 2 მილიონ სამუშაო ადგილს 10 წელიწადში დაჭირდება საქართველოს რო შექმნას. მაგრამ 2-3 წელიწადში ჩვენ შეგვიძლია ყველა ჩვენი მოქალაქე, ვისაც უნდა მუშაობა ყველა დასაქმდეს ღირსეულად. ზოგი შეიძლება მიუნხენში იმუშაებს, ზოგი იმუშაებს ქუთაისში. სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაცია დღემდე რჩება ევროინტეგრაციის გზაზე საქართველოს უმნიშვნელოვანეს მიღწევად, რომელმაც საქართველოს მოქალაქეებისთვის ხელშესახები შედეგები მოიტანა. ეს იყო ქართული ოცნების ხელისუფლების მიერ გატარებული მრავალრიცხოვანი და კომპლექსური რეფორმების შედეგი, რაც მიზნად ისახავდა ქვეყნის უსაფრთხოების, საზოგადოებრივი წესრიგისა და ადამიანის უფლებების უკეთ დაცვას, დემოკრატიული სახელმწიფოს პრინციპების განმტკიცებას. წინასწარ ამაზე სპეკულირება ნამდვილად არასწორი იქნებოდა, გამოიყენებს თუ არა ევროკავშირი ამას ქართული ხალხის წინააღმდეგ. მოდით ასე ვთქვათ რა, იმის ილუზია, რომ ამან შეიძლება საქართველოსთან მიმართებაში რა შედეგი გამოიყოს, ახლა ჩვენ ვნახეთ, რომ შეიძლება ბრიუსელის ბიუროკრატიას ბევრი რამ ეგონათ, რომ ეფექტიანი იქნებოდა საქართველოში ხელისუფლების შესაცვლელად. ნამდვილში მოხდა ისეთი რამ, რომ პირიქით ქართული ხალხი მობილიზაცია მოხდა ერთგვარად, სწორედ სუვერენიტეტისა და სახელმწიფო ინტერესების დასაცავად, როდესაც სასწორზე იდება ჩვენი ქვეყნის ინტერესები თუ უცხო ქვეყნების ინტერესები საქართველოსთან მიმართებაში. ამას აქვს ძალიან დიდი პოლიტიკური მნიშვნელობა, რა თქმა უნდა, მნიშვნელობა ამ სავიზო ლიბერალიზაციის გახლავთ, ასევე პრაქტიკული განზომილება. ანუ ის სიკეთეები, რა სიკეთეებიც მიიღეს ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებმა. ძალიან კარგი არის საგანმანათლებლო თვალსაზრისით იმისთვის რომ ჩვენმა ახალგაზრდებმა მიიღონ განათლება ევროპის საუკეთესო საგანმანათლებლო დაწესებულებაში ძალიან კარგია ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების ეფექტიანად განხორციელების თვალსაზრისით რადგანაც ამ თავისუფალი გადაადგილებით ისარგებლა ათობით ათასმა ჩვენმა ბიზნესმენმა ძალიან მნიშვნელოვანია ვიზა ლიბერალიზაცია ჩვენი მოქალაქეებისთვის ისინი მარტივად ახერხებენ ევროპის ქვეყნებში გასვლას, მოგზაურობას, იქ დაყონებას. ეს არის ბუნებრივი მიღწევა, რომელსაც ჩვენ უფრთხილდებით და ყველაფერი გაკეთდება იმისათვის, რომ ეს სიკეთე, რაც აქვს ჩვენს მოქალაქეებს, მაქსიმალურად ხელშესახები გახდეს თითოეული ჩვენი მოქალაქისთვის. მე არ ვფიქრობ ქართულ ხალხზე ეს არ მაქვს ესეთი ცუდი წარმოდგენა და თუ ეს მოხდა, მაშინ აირჩიოს ქართულმა ხალხმა რა ურჩევნია უვიზო მიმოსვლა თუ შევინარჩუნოთ საქართველო. აი ასე როგორ ვირჩევთ ამას, რაიმე ტიპის რეფერენდუმს ვატარებთ, როგორ ძალიან მარტივია, ხალხი წავა და ხმას მისცემს
თბილისი პრაიდს, რომელიც პარტიად ჩამოყალიბდება იმ დღისთვის. როგორც ჩანს, დღეს ბრიუსელის ბიუროკრატიის ნაწილს სურს, რომ კონდეს ბერკეტები სხვა ქვეყნების ზე გავლენის მოხდენისა. რაიმე ხტიური მანანა არის ვიზო მიმოსვლა, ჩვენც ვიზო გვაქვს გერმანელებისთვის და რა? ეს ის ხომ არ არის რაღაცა ზემოდან ქედმაღლული ყურება პერიფერიისთვის, რომ ჩვენზე მოდის რაღაცა ესე ვთქვათ გარკვეული მათი გადმოსახედიდან ასე ვთქვათ მადლი, რომ აი გაძლევთ შესაძლებლობას შემოხვიდეთ. ბოდიში მომითხოვია ყველასთან, მაგრამ ეს უვიზო მიმოსვლა გულისხმობს ქართველი ტურისტის წასვლას გერმანიაში, საფრანგეთში, იქ ფულის დახარჯვას და იქ ეკონომიკაში ფულის შეტანას. თუ ვიზები ჩაკეტეს, არავინ არ შეუშვეს ტურისტი და ფული არ ხარჯა იმ ქვეყანაში, ესეც არ ექნებათ. ამიტომ ცოტა არ იყოს ვფიქრობ, რომ ქართულმა ხალხი ამაზე უნდა დაუფიქრდეთ, რომ არის მცდელობა ადამიანების ემოციებზე ითამაშონ, რომ ახლა ვიზა ექნება მე ასაღები და ვეღარ ჩახვალ ბერლინში თუ ფრანკფურტში. არ ვიცი, ხა ეს 21 საუკუნის პოლიტიკას ეკადრება. ესეც თუ გადაიტანა ქართულმა სახელმწიფომ ბოლომდე მყარად რჩება თავის გადაწყვეტილებაში სუვერენიტეტი ბოლომდე განამტკიცა და უკვე სავაჭრო სალაპარაკო დასაშანტაჟებელი ომის დასაწყებად იქნება თუ რაღაცა სხვა მათთვის რაღაცა ბერკეტების მისასცემად სასამართლოს გადასაცემად აი დამოუკიდებელი არ უნდა იყოს ჩვენ უნდა მოგცეთო პრაქტიკულად ეს არის ხო მესიჯი გარედან რომ ბერკეტი გქონდეს როცა მოგვინდება მაშინ აგატრიალოთ და ასე შემდეგ და ავაყირაოთ ხელისუფლება ხო ამის შემდეგ რაღა უნდა ქნან რითი უნდა დაგვემუქრონ ეხლა ხო იმუქრებიან ამით რითი უნდა დაგვემუქრონ უბრალოდ ახლა ბოლო ატომურ ბომბს ხوار გვესვრიან მეტი გზა დასაშანტაჟებად აღარ არის. ანუ შანტაჟს მანამდე აქვს აზრი, ვიდრე კიდევ რაღაც რჩება, ანუ რა ვიცი, ყოველთვის კიდევ ერთხელ გასაგებენ აზრი ვთქვა, ბოლო კარტის გადმოგდება ჩემი აზრით, ასე მარტივად ისინი არ გასაგებენ იმედი ვიქონიათ. უვიზო მიმოსვლა ნამდვილად არის კომფორტი. ეს კომფორტი ქართულმა ოცნებამ შეუქმნა ჩვენს ხალხს, როდესაც ჩვენივე შესრულებული ვალდებულებების ფონზე ევროკავშირმა მოგცა უვიზო მიმოსვლა და ჩვენ ეს დავიმსახუროთ, არავის ეს ტყუილა არ მოუწია. თუმცა კომფორტი, როდესაც წინააღმდეგობაში და დაპირისპირებაში მოვა პატრიოტიზმთან, მეჭვით არ მეპარება, რომ ქართული ხალხი აირჩევს პატრიოტიზმს, იმიტომ რომ ისტორიულადაც ქართული ხალხი ყოველთვის რჩებოდა და მომავალშიც დარჩება ამ ქვეყნის ერთგულ პატრიოტად. არანაკლებ დიდი უბედურება იყო ჩვენთვის, რომ გაიხსნა საზღვრები. და ყველა გადის გარეთ და ხედავს როგორ ცხოვრობენ სხვები. და ამან ჩვენი უბედურება გააღრმავა. ეს არის შური, სადაც ამოვიდით. ჩვენ ნორმალური ადამიანები ვართ, ჩვენ ძველი კულტურის მქონე ადამიანები ვართ, ამბიციურები ვართ. ჩვენ რომ ნახეთ. ჩვენ რომ ნახეთ საცხოვრობთ ჩვენ და რაში ცხოვრობთ და როგორ ცხოვრობენ სხვები, კიდევ უფრო გაუბედურდით. რომ დავინახეთ რამდენად უკეთესად შეიძლება ცხოვრება. სურვილი არ დაგვიჩნდა? რა თქმა უნდა, ეს თავისთავად. ეს თავისთავად. რომ ნახეთ რა კარგია, რომ ხო შეგვიძლია წინ წავიდეთ აღმოვაჩინოთ ვისწავლოთ. ჩემს ოფერში მაგალითად, კარგი მაგალითია. მე ნახევრად ფეხშველი გავიზარდა ბავშვობაში, თუფლი არ მქონდა, არ მეცვალა ჩასაცმელი არ მქონდა, მაგრამ აბსოლუტურად ბედნიერი ვიყავი.